სამთო სათხილამურო სპორტის მოყვარულებს წელს განსაკუთრებული ზამთარიელი. Sezonis დაწყებას ბაკურიანის და გუდაურის უამრავი საინტერესო და სასიამოვნო სიახლე ხდება. Ამუშავების დასკვნითი ნაწილი ყველაზე აქტიურად ამ ეტაპზე ბაკურიანში თიდველზე მიმდინარეობს. წლამდელ სეზონზე აქმნილ სპორტსმენებსა თუ უბრალოდ დამსვენებლებს უამრავ სხვა დარგებიდან ერთად ყველაზე მთავარი მუდმივი თოვლი დახვდებათ. კურორტების გათვალიანება ჩვენს ქვეყანაში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მოვლენა სწორედ ამ სპორტის სახეობისთვისაა. თუ წინ წლებში საქართველოს სამთო სათხილამურო ფედერაციის მიერ ორგანიზებული საქართველოს თასის გათამაშების ეტაპების რაოდენობა 4 ან 5 იყო, ამ სეზონიდან მათი გაზრდა იქნება შესაძლებელი. რაც თავარია დამონტაჟდა ხელოვნური გათვლიანების სისტემა, რომელიც საქართველოში პირველად არის დამონტაჟდა როგორც გუდაურში, ასევე ბაკურიანში დიდველზე. ეს გრანდიოზულ შესაძლებლობებს აძლევს თვითონ კურორტს, ჯერ ესეთი იმითი, რომ სეზონის გასვლის საშუალებას იძლევა მინიმუმ თვენახევრით, შეიძლება ორი თვითაც. ამის გარდა დამსვენებელს, რომელიც გეგმავს ბაკურიანში ჩამოსვლას, წინასწარ ეცოდინება, რომ გარანტირებულად დახვდება თოვლი და არ იქნება ის დამოკიდებული ბუნებრივ კლიმატურ პირობებზე. ტექნიკა, რომელიც სასრიალო ბილიკებსა და მიმდებარე ტერიტორიას გარანტირებული თოვლით უზრუნველყოფს, მარტივი პრინციპით მუშაობს. ხელოვნური გათვლიანების სისტემა მოითხოვს ძალიან დიდი რაოდენობით წყალს. გაზაფხულიდან დაგეგმილი არის თვითონ დიდველის ერთ-ერთ მონაკვეთში ხელოვნური წყალსაცავის ხელოვნური ტბის გაკეთება გათვლიანებისთვის, რაც შეეხება წლევანდელ წელს ამ ეტაპზე წყალკანალი მოგვაწყვის წყალს. თვითონ გათვლიანებას რაც შეეხება, ეს არის სისტემა, როდესაც მაღალი წნევის მილებით წყალი მიეწოდება თვითონ უშუალოდ აგრეგატს და ასევე მიეწოდება გაციებული ჰაერის ნაკადი, რომელიც კომბინაციაში ერთად და მაღალი წნევის გამოფხვევის შედეგად ჰაერში გადაიქმნება თოვლა. პარომელის მომავალი წლიდან ხელოვნური თოვლის აპარატებს წყლით უზრუნველყოფს პირველი საბაგიროს ბოლოსა და მეორის დასაწყისის მიმდებარე ტერიტორიაზე უნდა გაკეთდეს. გეოლოგებს ტერიტორიის შესწავლა და წინასწარი სამუშაოები უკვე დაწყებული აქვს. ბაკი, რომელსაც საბოლოოდ მივიღებს, ზაფხულში ჩასულ დამსვენებლებსაც მომსახურებს. ჩვენ ამ ტბას, რა თქმა უნდა, გამოვიყენებთ აუცილებლად ზაფხულშიც, სადაც იქნება გაერთობა ზაფხულში ჩამოსული ბაკურიანის ტურისტები, გაერთვებიან და მიიღებენ ძალიან დიდ სიამოვნებას. მნიშვნელოვანი სიახლეა ისიც, რომ ტრასებზე დამონტაჟდა ღამის განათება, ასე რომ სრიალის მოყვარულები შეზღუდული არც დროში იქნებიან. შეკეთდა და განახლდა საბაგიროები. ექსპლუატაციაში შევიდა ეგრეთ წოდებული დაკიდებული ლიფტი, რომელიც 2072 მეტრ სიმაღლეზე ადის და იქედან თხილამურითა თუ სნოუბორდით დაშვების საშუალებას იძლევა. სიახლეა ექსტრემის მოყვარულთათვისაც. მათ დიდველზე ახალი, ეგრეთ წოდებული შავი ტრასა დახვდებათ. შესულდა დამატებითი სამუშაოები, რა თქმა უნდა, გაიწმინდა ტრასები, გაფართოვდა ძალიან ბევრი ტრასა, გაიწმინდა ქვებისგან, დაემატა რამოდენიმე ახალი საინტერესო ტრასა. სათხილამურო, რომელიც დღესდღეობით ესე ჩვენი თქმით, მოთხილამურების თქმით, ცოტა შავი ტრასაა, ანუ ცოტა რთულია, მაგრამ მაგის მოყვარულები ძალიან ბევრნი არიან, როგორც საქართველოში, ასევე ჩამოსულ ტურისტებში. დამსვენებელთა სრული კომფორტისთვის სხვა უამრავი დეტალის გათვალისწინებულია. ხელს ბაკურიანში დამონტაჟდა ტაბლოები, რომლებიც ყველა საჭირო ინფორმაციას იძლევა. სპეციალური კუთხე გამოიყო ბავშვებისთვის, სადაც მათ ანიმატორები გაართობენ. აქირავდა საბაგიროსთან მდებარე რესტორანი, გარემონტა და თანამედროვე ტექნიკით აღიჭურვა კინოთეატრი. სასემონო სიახლე დახვდებათ უცხოელ ტურისტებსაც. თის პერსონალის ორწლიანი გადამზადების კურსები დასრულდა. თის კურორტების განვითარების კომპანიისა და განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს ერთობლივი პროექტის შედეგად, რომელსაც ამერიკელი და ინგლისელი მოხალისეები უძღვებოდნენ, ტურისტსა და პერსონალს შორის ენობრივი ბარიერი აღარ იარსებებს. თანამშრომლების გადამზადება მოხდა ამერიკელ და ბრიტანელ სპეციალისტების მიერ ინგლისური ენის დაუფლების მიზნით, რაც გააძლევს ვიზიტორების ჩამოსვლის პერიოდში კონტაქტს, ურთიერთობას და როგორც დახმარების მხრივ, ასე მომსახურების მხრივ. საქართველოს ძიან კურორტებზე, მათ შორის ბაკურიანში, ბოლო 5 წლის მანძილზე საქართველოს თასის გათამაშების ეტაპები რეგულარულად იმართება. ამ წლის სეზონის მანძილზე წარმატებული სპორტსმენები ხვდებიან საქართველოს ეროვნულ ნაკრებში და ეძლევათ საშუალებას საერთაშორისო ფედერაციის მიერ ორგანიზებულ შეჯიბრებებში მიიღონ მონაწილეობა, მათ შორის მსოფლიოსა და ევროპის ჩემპიონატებში.
Cel საქართველოს ეტაპებს ბაკურიანი და გუდაური სრული შემართებით საერთაშორისო სტანდარტებით უმასპინძლებს. რაც ხელს შეუწყობს მომავალში სამთო სათხილამურო სპორტში მრავალი ნიჭიერი სპორტსმენის აღმოჩენას. როგორც სამუშაოების ერთ-ერთი ხელმძღვანელი ამბობს, არსებობს პერსპექტივა და საფუძვლიანი ამბიცია იმისა, რომ მომავალში ყველა საერთაშორისო სტანდარტი დაკმაყოფილდეს და ბაკურიანმა კონკურენცია პრესტიჟულ უცხოურ კურორტებს გაუწიოს. ბიძველი სმთაც და გარდა ამისა მარტო ბიძველი არა, მთლიანად ბაკურიანი, როგორც ადრე წლებში იყო ძალიან სერიოზული კურორტი, სადაც ძალიან ბევრი ადამიანი, სპორტსმენები ჩამოდიოდნენ, სამ ზამთრის სახეობის სპორტსმენები ზამთარში, რა თქმა უნდა, ძალიან სერიოზულ წუთნას გადიოდნენ და ეს იყო მორდენებისთვის გაკეთებული ბილიკები, იყო ტრამპლინები ეგრეთ წოდებული, იყო ბიატლონის ტრასები, რომელიც რა თქმა უნდა აუცილებელია, რომ ეს აღდგეს. თუ ეს პროექტები გაგრძელდება, რა თქმა უნდა, ბაკურიანი მალე უკვე რამოდენიმე წელიწადში შეძლებს, რომ ბაკურიანის და გუდაურის შეძლებს ეს ორი კურორტი, რომ გახდეს საერთაშორისო დონის და უკვე კონკურენცია გაუწიოს სხვადასხვა სერიოზულ კურორტებს. თუმცა ეს უკვე სამომავლო პერსპექტივაა. წელს კი ქართველ და უცხოელ ტურისტებსაც კომფორტითა და გაუმჯობესებული პირობებით სიამოვნების მიღება უკვე 20 დეკემბრიდან შეეძლება. საქართველოში სამთო სათხილამურო სეზონი ოფიციალურად 5 დღეში გაიხსნება.